გაკეთებული შტატების საკვებისა და მედიკამენტების ხარისხის კონტროლის სააგენტომ FDA-ზეა საუბარი. Ახალი პრეპარატი დაამტკიცა სახელწოდებით Hemgenixi. Hemgenixi, რომელიც B ჰემოფილიით იმავე სისხლის შედედების დარღვევით დაავადებული ადამიანების სამკურნალოდ არის განკუთვნილი, ვინაიდან ჯანმრთელობის მსგავსი დარღვევა საკმაოდ იშვიათია. Მოსალოდნელია, რომ სოფლიოში პაციენტთა მცირე ჯგუფი გამოიყენებს მედიკამენტს, თუმცა ამ წამლის მიმართ განსაკუთრებული ყურადღება მისმა ფასმა განაპირობა. Როგორც ცნობილია, ეს დღემდე შექმნილი ყველაზე ძვირადღირებული პრეპარატია და ვიდრე მედიკამენტის ფასს განვიხილავდეთ, გეტყვით, რომ B ჰემოფილია არის დარღვევა, როდესაც ადამიანის ორგანიზმი არ გამოიმუშავებს ფაქტორი AX-ის სახელწოდებით ცნობილი ცილის საკმარის დონეს, რომელიც ტრავმის შემთხვევაში ოპერაციის ან სხვა სამედიცინო პროცედურის დროს სისხლდენის შესაჩერებლად არის საჭირო. Ამბავი ხდება პენსილვანიაში, იქ დაფუძნებული ფარმაცევტული კომპანია CSL Behringer-ის მიერ შექმნილი მედიკამენტის, ანუ Hemgenix-ის, რომელიც ერთჯერადი გენური თერაპიაა და რომელიც ზემოხსენებული ცილის წარმომქმნელი გენის ასლს ორგანიზმში უშვებს და ის პაციენტის ღვიძლში აღწევს და ორგანიზმში სისხლის შედედების ფუნქციის გაუმჯობესებას უწყობს ხელს. რაც შეეხება თავად მედიკამენტს, ანუ Hemgenix-ის ფას, როგორც ცნობილია, პრეპარატის ერთი დოზა $3.5 მილიონი ეღირება. Თუმცა აღნიშნული თანხა გაცილებით ცოტაა აქამდე არსებული მკურნალობის მეთოდთან შედარებით, რომლის გამოყენებაც პაციენტებს მთელი სიცოცხლის განმავლობაში უწევთ და ეს პროცედურები საერთო ჯამში საშუალოდ $21 მილიონიდან $23 მილიონამდე ჯდება.